Samokalko aviacijისა აგენტოს ინფორმაციით 2022 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოს საავიაციო ბაზრის ლიდერები ვიზიარი და თურქიში ერლაინსი არიან. მთლიანობაში ამ ორ კომპანიას ბაზრის მეოთხედზე მეტი უკავიათ. წელს ავიაკომპანიების რეიტინგი ასე გამოიყურება: ვიზიარ ჰუნგარი, თურქიში ერლაინსი, პეგასუსი, ბელავია და ფლაი დუბაი. უკვე დამტკიცებული ზამთრის სანავიგაციო სეზონის განრიგით ქვეყნის საერთაშორისო აეროპორტებიდან რეგულარული სამგზავრო რეისები 41 ავიაკომპანიის მიერ 31 ქვეყნის 61 მიმართულებით შესრულდება. სამოქალაქო ავიაციის შეფასებით ეს აღდგენის თვალსაზრისით კარგი მაჩვენებელია. რაც შეეხება ქართულ ავიაკომპანიებს, ამ ეტაპზე ქვეყანაში საჰაერო ხომალდის ექსპლოდანტის სერტიფიკატი 14 ავიაკომპანიას აქვს და მათი უმეტესობა სატვირთო გადაზიდვებს ემსახურება. Titan Aircraft Investment ma Georgian Airlines-ისთვის Boeing 737 800 SF ტიპის სატვირთო საჰაერო ხომალდის მშრალი ლიზინგის წესით გადაცემის შესახებ განაცხადა, რათა მხარი დაუჭიროს მის ქსელს. Actis Atlas Air Worldwide Holdings-ის შვილობილი Titan Aviation Holdings იმართავს. მოხარული ვართ Georgian Airlines-თან თანამშრომლობით, ვაფასებთ მათ ნდობას ჩვენს მიმართ, რადგან ჩვენ მხარს ვუჭერთ მათ მზარდ ბიზნესს, განაცხადა Titan Aviation Holdings-ის პრეზიდენტმა და Atlas Air Worldwide-ის კომერციულმა დირექტორმა მაიკლ სტინმა. ჩვენ განვაგრძობთ გაფართოებას საჰაერო სატვირთო ბაზარზე და ჩვენთვის პატივია Titan Aircraft Investment-თან თანამშრომლობა, რათა მეტი სატვირთო გადაზიდვის მოცულობა შევქმნათ რეგიონში დამატებითი სატვირთო საჰაერო ხომალდით. ჩვენ მოუთმენლად ველოდებით თანამშრომლობას Titan-ის შესანიშნავ გუნდთან, რადგან ისინი ჩვენ გვეხმარებიან ბაზრის მოთხოვნებს მოვერგოთ და შევქმნათ კაპიტალით სატვირთო ნაკადებით აზიასა და ევროპას შორის, განაცხადა Georgian Airlines-ის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი მეზრუშვილმა. ქართული ავიაკომპანია GeoSky ავიაპარკის გაფართოვებას განაგრძობს. ავიაკომპანიას Airbus Helicopters-ის სათავო ოფისში ოფიციალურად გადაეცა ახალი H-125 ტიპის ვერტმფრენი. როგორც GeoSky-ის ვიცე-პრეზიდენტი შალვა კიკნაძე აცხადებს, ვერტმფრენი რამდენიმე დღეში საქართველოში იქნება და ოპერირებას შეუდგება. მიმდინარე წლის ზაფხულში Airbus-ისგან შევიძინეთ Airbus H-125 ტიპის ვერტმფრენი. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი გავრცელებული მოდელია, რომელიც განკუთვნილია მაღალმთიან რეგიონებში ფრენებისთვის. მისი ძირითადი საქმიანობა, რა თქმა უნდა, იქნება მგზავრების გადაყვანა საქართველოს მასშტაბით. ასევე ის გამოყენებული იქნება მედევაკი ფუნქციით და სამაშველო ოპერაციებში ჩასართავად, აღნიშნა შალვა კიკნაძემ. რაც შეეხება შოუფრენის ტექნიკურ მახასიათებლებს, ის გათვლილია 5 ადამიანზე მაღალი სიმძლავრის ძრავებითაა აღჭურვილი, რაც საქართველოს რელიეფისთვის, კერძოდ კი მთიან რეგიონებში ოპერირებისთვის დიდი უპირატესობაა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ფრანგულ კომპანია Airbus ჰელიკოპტერთან სამი ახალი შოუფრენის შესყიდვის მიზნით ხელშეკრულება გაფორმდა. საქართველოს მხრიდან ხელშეკრულებას ხელი მოაწერა სასაზღვრო პოლიციის უფროსმა ნიკოლოზ შარაძემ, ხოლო მომწოდებელი კომპანიის მხრიდან Airbus ჰელიკოპტერსის წარმომადგენელმა რომეინ ლანამ. საქართველოს მთავრობასთან კოორდინაციით შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით სასაზღვრო პოლიცია H-145 ტიპის სამ შოუფრენს შეიძენს. Airbus-თან რამდენიმე თვიანი მოლაპარაკებების შემდეგ პროექტის ჯამურღირებულება დაახლოებით 26 მილიონ ნახევარ ევროს შეადგენს. ხელშეკრულების პირობის მიხედვით წლების წინ მაღალი თანამდებობის პირებისთვის შესყიდულ ეგრეთ წოდებულ სუპერ პუმა შოუფრენს ქართული მხარე Airbus ჰელიკოპტერს გადასცემს. ამ ბორტის პრივატიზებით ახალი შოუფრენების შესყიდვისთვის სახელმწიფოს გასაწევი ხარჯი 5 ნახევარი ევროს ოდენობით დაიზოგება. Etihad Airways-მა განაცხადა, რომ 2023 წლის ზაფხულისთვის ექსპლუატაციაში Airbus A380-ებს აბრუნებს, რათა დააბალანსოს 2023 წლის ზაფხულის განრიგის საჭიროებები. Etihad Airways-ის გარდაცაში Airbus A380-ების დაბრუნებას სხვა ავიაკომპანიებიც გეგმავენ. ნაწილმა უკვე დააბრუნა კიდეც. ეს კი იმ ფონზე ხდება, რომ 2-3 წლის წინ კომპანიებმა ეს ლაინერები მიწაზე დიდი ხარჯის გამო დააბრუნეს. Etihad იქნება 10-ი ავიაკომპანია, რომელიც A380-ით ფრენებს დაუბრუნდება. სხვა ოპერატორების სია, რომელიც ამ ორსართულიანი სამგზავრო ლაინერით მოახდენენ ოპერირებას, შემდეგია: All Nippon Airways, Asiana Airlines, British Airways, Emirates, Korean Air, Lufthansa, Qantas, Qatar Airways და Singapore Airlines. ავიაკომპანია Emirates-მა გადაწყვიტა 2023 წლის ბოლომდე მოგზაურობაზე მოთხოვნის აღდგენის გამო თავისი ყველა Airbus A380-ით ოპერირება განაახლოს. ამის შესახებ არაბეთის გაერთიანებული საამიროების გაზეთი The National იუწყება. Emirates-ი 2019 წელს 116 ერთეულ A380-ს ფლობდა, რომელთა უმეტესობა COVID-19 პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების გამო გააჩერა. გაზეთის ცნობით, ამ დროისთვის კომპანიამ უკვე დაუბრუნა ფლოტში ამ 4 ძრავიანი თვითმფრინავების დაახლოებით 85%. ამან კი შესაძლებელი გახადა გამტარუნარიანობის
ოთხმოცით და მარშრუტების 85%-ით აღდგენა. დარჩენილი ლაინერების ოპერირებაში დაბრუნება ეტაპობრივად მოხდება. ამისთვის კომპანია 2023 წლის შუა რიცხვებისთვის 400 ახალი პილოტის და ეკიპაჟის 5-6000 წევრის დაქირავებას აპირებს. დეკემბრის დასაწყისში გავრცელდა ინფორმაცია, რომ სხვა მსხვილმა არაბულმა გადამზიდავმა Etihad Airways მასები გადაწყვიტა განაახლოს 380-ის თვითმფრინავის ექსპლუატაცია. ავიაკომპანია 380 ფრენებს 2023 წლის ზაფხულიდან აბუ-დაბი ლონდონის მიმართულებით დაიწყებს. We'll be right back.